ქალების ნარატივის ეთერში ხშირად გიყვებით ხოლმე კომპანია რესკულის პროექტებზე, რომელიც ყოველჯერზე უფრო და უფრო მასშტაბური და საამაყო. იქამდე სანამ რესკულის მთავარ სიახლეს გაგიზიარებთ, შეგახსენებთ, რომ რესკული არაფორმალური განათლების სივრცეა, სადაც 9-დან 15 წლამდე მოზარდები ციფრულ ტექნოლოგიებს სწავლობენ და თანამედროვე შრომის ბაზრისთვის მოთხოვნად უნარ ჩვევებს გამოიმუშავებენ. ამასთან ერთად კომპანია სოციალურ-კორპორატიული პასუხისმგებლობის ფარგლებში არაერთი პროექტის ავტორია, მათ შორის რესკულის ანგარიშია მსჯავრდებული ქალებისთვის UI UX დიზაინის კურსი, არასრულწლოვანი მსჯავრდებულებისთვის ვებ დეველოპმენტის კურსი, ვებ პროგრამირება ოკუპირებულ გალში მცხოვრები ახალგაზრდებისთვის, მოკლედ ჩამონათვალი ვრცელია. რაც ყველაზე მთავარია, თითოეული ამ პროექტის მიზანი განათლების ხელმისაწვდომობის ზრდა. რაც შეეხება ბოლოს სიახლეს, ახლა ნიქოსსა და ძეგლში მცხოვრები ახალგაზრდების ჯერია, სადაც რესკული განათლების უნიკალურ შესაძლებლობას შექმნის. მოკლედ, რა პროექტებზეა საუბარი, ამას უკვე სალომე მგელაძე რესკულის თანადამფუძნებელი მოგვიყვება, რომელიც უკვე გვერდდება ქალების ნარატივის ეთერით. სალომე, მოგესალმები, მადლობა დროისთვის და ჩვენთან სტუმრობისთვის. მადლობა მოწვევისთვის და მუდამ რომ ინტერესდებით ჩვენი სიახლეებით ამისთვის. სალომე, უპირველესად მინდა ნიქოსში არსებულ პროექტზე დავიწყოთ საუბარი. უპირველესად კითხავ, რატომ ნიქოზი, რატომ შეირჩა და რა არის ის პროექტი, რაც უკვე აქ არის დაგეგმილი? ნიქოზი არის სოფელი, რომელიც 2008 წლის ომის დროს მთლიანად განადგურდა, დაინგრა და ვინაიდან და რადგანაც ჩვენი მიზანი არის, რომ მოწყვლადი ჯგუფები და მოწყვლადი ახალგაზრდები და არა მხოლოდ გავაძლიეროთ ხარისხიანი ტექნოლოგიური განათლებით და შემდეგ უკვე დასაქმების კომპონენტშიც დავეხმაროთ, ვეძებთ ზუსტად ისეთ ადგილებს, სადაც ყველაზე მეტად საჭიროა ჩვენი ჩართულობა. თუმცა ეს ინიციატივა იყო, ესე ვთქვათ, ეს ინიციატივა განხორციელდა და ხორციელდება ნინო ჯაფარიძის, ესე ვთქვათ, სურვილით. ნინო ჯაფარიძე არის საქველმოქმედო ორგანიზაციის საქართველოს ამერიკელი მეგობრები, დირექტორი, გახდა ცოტა ხნის წინ დირექტორი და ისინი 94 წლიდან ძალიან აქტიურად ეხმარებიან საქართველოში ყველაზე მოწყვლად ჯგუფებს, კერძოდ კი ძეგლს და ნიქოს განსაკუთრებით. და ნინოს იდეა იყო, რომ აი რაღაც ძეგლში და ნიქოსში ახალგაზრდებისთვის მიგვეცა ხარისხიანი ტექნოლოგიური განათლება, გამოგვემუშავებინა ბაზარზე მოთხოვნადი უნარჩვევები, რასაც ჩვენ ისედაც ვაკეთებთ რესკულში და შემდეგ უკვე დასაქმების ნაწილშიც დავხმარებოდით მათ. ჩვენ ვიყავით უკვე ორჯერ ჩასულები ნიქოსში და აი უახლოეს დღეებში ნინოს და რესკულის, უბრალოდ ამ ორგანიზაციის და მისი პრეზიდენტის ქალბატონი ნინო ჯაფარიძის და რესკულის ერთობლივი ძალისხმევით, თანადაფინანსებით დაიწყებენ უკვე სწავლას 38 ნიქოზელი ახალგაზრდა და 3 ძეგლი. ზეგველმა ბავშვებმა უბრალოდ უკვე დაიწყეს ფიზიკურად თბილისის ფილიალში დადიან, დიახ, 3 და 38 ნიქოზელი ახალგაზრდა უახლოეს დღეებში დაიწყებს ვებ პროგრამირების შესწავლას. რა გამოხმაურება მიიღეთ და როგორი დახვეთ რა, როდესაც ნიქოში ჩახვედით და პირველად გააჟღერეთ ახალგაზრდებში, მოზარდებში ეს ინიციატივა? კი, ახალგაზრდებთან კომუნიკაციის ნაწილში ძალიან დაგვეხმარა მეუფე ისაია მიტროპოლიტი ცხინვალის, რომელიც ძალიან აქტიურად არის ჩართული ახალი თაობებისთვის ნიქოში შესაძლებლობების შექმნით, იმიტომ რომ უდიდესი პრობლემა დღესდღეობით ნიქოზის არის ის, რომ მთლიანად იცლება მოსახლეობისგან და ახალგაზრდებისგან, ამიტომ მეუფე ცდილობს, რომ რაც შეიძლება მეტი საგანმანათლებლო და სხვადასხვა შესაძლებლობები გააჩინოს ადგილზე და მეუფის და აი ამ AFG-ის საქართველოს ამერიკელი მეგობრების ერთობლივი ძალისხმევით მოხდა ჩვენი შეხვედრა ნიქოზში მოზარდებთან და ძალიან დიდი დაინტერესება წამოვიდა 38 მათგან შევხვდით და 38-ვე დარეგისტრირდა რესკულის ვებ პროგრამირების კურსზე და ჩემ და გასაკვირად ძალიან ბევრი რამე სმენოდათ უკვე მანამდე ზოგადად ტექნოლოგიებზე, ჩვენ სკოლაზე, ჩვენ პროექტებზეც იცოდნენ და ძალიან დიდი სიხარული იყო მათთვის და იმედი მაქვს, რომ რაღაც ბოლომდე შენარჩუნდება მათი ეს კმაყოფილება და ენთუზიაზმი. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ამისთვის, პირადადაც ჩავალთ ხოლმე იქ და ყველანაირად მივცემთ мотиваციას და შემდეგ აუცილებლად ისეთ ბავშვებს, რომლებიც წარმატებულად გაივლიან ამ პროგრამას, დასაქმების ნაწილშიც დავეხმარებით.
აქ ასაკობრივი კატეგორია როგორია? 12-დან 15 წლის ჩათვლით არის ასაკობრივი კატეგორია. კი ბატონო, და ადგილზე რადგან შეძლებენ ეს ბავშვები შეისწავლონ სოფელშივე, არ მოუწევთ თბილისში ჩამოსვლა ამისთვის ეს ცალკე კომფორტი და მნიშვნელოვანი ბენეფიტია. ალბათ რესკულის პროფესიონალები იქნებიან, ხო, ამ პროცესში. ესეც მნიშვნელოვანი ნაწილია. ამაზეც მინდა გავმოხმოთ. კი, ეს პროცესი მთლიანად უკვე გაწერილია. ჩვენი მენტორები ფიზიკურად ჩავლენ იქ და იქ ჩაატარებენ და წარმართავენ სასწავლო პროცესს, იმიტომ რომ ამ ასაკში ონლაინ სწავლება არ არის ხოლმე ისეთი ეფექტური, როგორც დასწრებით და ამიტომ ჩვენ დავგეგმეთ ყველაფერი ისე, რომ ფიზიკურად ჩატარდება, ასე ვთქვათ, ლექციები იქაურ სივრცეში. იქ არის სკოლა ნიქოსში, რომელიც ამ AFG-ს საქართველოს ამერიკელი მეგობრების და იაპონიის საელჩოს ჩართულობით გაკეთდა წლების წინ და ძალიან კარგი სკოლა, ძალიან ნორმალური ინფრასტრუქტურაა და იქ რაღაც ტექნოლოგიურად მთლიანად აღჭურავთ ამ სივრცეს და იქ ისწავლიან ადგილზე მოზარდები. კი ბატონო. საომე, თითოეული პროექტი, რომელსაც კომპანია სოციალურ-კორპორატიული პასუხისმგებლობის ფარგლებში ახორციელებს, არის მასშტაბური და ჩამონათვალიც ვახსენეთ შესავალში. რა არის თითოეულის მიზანი და მათ შორის რეგიონებზე მინდა გავაკეთოთ სწორება, როდესაც ჩადიხართ რეგიონებში, იქ რა რეალობას ხვდებით. იმიტომ რომ თბილისში დედაქალაქში თითქოს ხელმისაწვდომობა განათლების ცნობიერებაც მათ შორის უფრო გაზრდილია და მნიშვნელოვანია რომ აქცენტი გაკეთდეს მათ შორის რეგიონებზე. ჩვენი რაღაც მიზანი მოკლე პერსპექტივაში ის არის, რომ ტექნოლოგიების მომხმარებლები მათ შემქმნელებად ვაქციოთ და ეს უფრო ფართო პერსპექტივაში ჩვენი მიზანი არის, რომ ტვინების გადინება შევაჩეროთ ქვეყნიდან და უმუშევრობის, ასე ვთქვათ, ხარისხი შევამციროთ ჩვენ ქვეყანაში. და ტვინების გადინების შესაჩერებლად ტექნოლოგიური პროფესიები არის ყველაზე უფრო რეალური, იმიტომ რომ როდესაც შენ ხარ ვებ დეველოპერი, შეგიძლია ნებისმიერი ადგილიდან, ნებისმიერ ქვეყანაში იმუშაო ევროპაში და ამერიკაში, ისე რომ არ გადაიხადო მათი გადასახადები და აიღო მათ ძალიან მაღალი ანაზღაურება. და რეალურად ჩვენ რესკულში იმას ვაკეთებთ, რომ ყველა იმ საჭირო ტექნოლოგიური ცოდნით და უნარჩვევებით აღჭურვოთ ახალი თაობები, რომ ისინი კონკურენტუნარიანები იყვნენ არა მხოლოდ საქართველოში, აქაური შრომის ბაზარზე, არამედ გლობალური შრომის ბაზარზე. ხოლო რაც შეეხება მეორე ნაწილს თქვენი კითხვის რეგიონებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ხა დიდ ქალაქებში, თბილისში, ბათუმში და ქუთაისში ახალგაზრდებს მეტი შესაძლებლობები აქვთ ვიდრე რეგიონებში და ვინაიდან ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ მოწყვლადი ჯგუფები განსაკუთრებით გავაძლიეროს ტექნოლოგიური განათლებით და თანამედროვე განათლებით, ამიტომ ჩვენი თავიდანვე რესკულის შექმნის დღიდან სულ ვამბობთ, რომ ჩვენი მიზანია რომ მთელი საქართველო დავფაროთ და ძალიან მინდა რომ შემდეგი ფილიალი იყოს უკვე ზუგდიდში. ამის როცა უკვე მოვაბავთ ამ ყველაფერს თავს, ამაზეც რა თქმა უნდა პირველი თქვენ გადაცემაში მოვყვებით და მოკლედ რეგიონებში ახალგაზრდების გაძლიერება არის ჩვენი ერთ-ერთი ისეთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტი. კი ბატონო. ნიქოსში თუ იგეგმება პროექტის სამოვალ პერსპექტივაშიც გაგრძელება, როგორ დაისახა ეს პერსპექტივა? კი, ნიქოსში ხო როგორც თქვი, ჯერჯერობით 38 ახალგაზრდა დაიწყებს სწავლას და თუ იქნება სურვილი და დარწმუნებული ვარ რომ იქნება, აუცილებლად გავაგრძელებთ. ნიქოსში მოსახლეობა ზოგადად არ არის ბევრი, თუმცა რაც არის, ყველას მივცემთ ამ შესაძლებლობას, რომ აითვისონ ყველაზე მოთხოვნადი და მაღალანაზღაურებადი პროფესია. რესკულის ბოლო სიახლეზე მინდა ვისაუბროთ, როდესაც ვახსენეთ გაფართოება მათ შორის რეგიონის მასშტაბით და თბილისის მიღმა კასპის პროექტზე გითხავთ. კასპში უკვე რა პროექტ ჩაიყარა საფუძველი? კი, 29-ში გავხსენით კასპში, ტექნოპარკში რესკული, უკვე დაიწყო რეგისტრაციები და კასპში, გორში და ახლომახლო სოფლებში, ქალაქებში მდებარე ახალგაზრდებსაც ექნებათ უკვე შესაძლებლობა, რომ დარეგისტრირდნენ იქაურ კურსებზე და რა თქმა უნდა, ფასიც ძალიან ხელმისაწვდომია. იქაური რაღაც ეკონომიკური მდგომარეობის გათვალისწინებით, ჩვენთვის ეს რაღაცა ბიზნესი ნაკლებად არის კასპის ფილიალი, თუმცა არის შესაძლებლობა რეგიონში მცხოვრები, შიდა ქართლში მცხოვრები ახალგაზრდებისთვის და იმედი მაქვს, რომ ბევრი ახალგაზრდა დარეგისტრირდება და რა თქმა უნდა, ისევე როგორც ყველას წარმატებულ ახალგაზრდებს კასპის ფილიალშიც და ყველგან ჩვენ დავეხმარებით დასაქმების კომპონენტში.
როგორია პირველადი შედეგები რეგისტრაცია აჩვენე, რამდენად ახსენე, რამდენად წამოვიდა რა აჩვენა პირველადმა შედეგებმა რეგისტრაციაზე? ნუ პრინციპში 2 დღეა რაც დაიწყო და არის ინტერესი, არის მოთხოვნა, ბევრი ადამიანი იწერება და იმედია რომ ძალიან მალე დავიწყებთ უკვე იქაც სწავლებას და შეიკრება რამოდენიმე ჯგუფი. კი ბატონო, რატომ შეირჩა მაინც კასპი? შენ ახსენე რომ შემდეგი უკვე ზუგდიდი უნდა იყოს. ხო, აი რაღაცნაირად მართლა ეს რაღაც პრიორიტეტი არ გვაქვს რომ რომელიმე კონკრეტულად ერთი ლოკაცია შევარჩიოთ, მართლა გვინდა რომ მთელი საქართველო დავფაროთ, რაღაცნაირად ესე მარტივად გამოგვივიდა უფრო იქ ლოკაციის მოძებნა, ხო, იმიტომ რომ ეს რეალურად არის პრობლემა და ტექნოპარკი დაგვიდგა ამ შემთხვევაში გვერდით და ნუ ამ ტექნოპარკის სივრცეში იქნება რესკულის ლოკაციაზე. სამე, რა გამოწვევები ახლავს ხოლმე ექსპანსიას საქართველოს მასშტაბით? მათ შორის კადრების ნაწილზე მინდა სწორება გავაკეთოთ. არ არის მარტივი რომ კადრები თუნდაც გადავიყვანოთ სხვა რეგიონში და იქ გააგრძელონ მათ თავიანთი საქმიანობა. აი ამ მიმართულებით რა სიცილებს აწყდებით ხოლმე? ეს ნამდვილად გამოწვევა, იმიტომ რომ თავიდან რომ დავიწყეთ რესკული და ერთი ფილიალი რო გქონდა მხოლოდ თბილისში, ჩვენი გუნდის წევრებიც კი ყოფნით და მენტორებად, სასწავლებლად, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, რესკული რეინვენტის ეკოსისტემის ნაწილია და იქ 50+ სტარტაპი გვაქვს, იქ ყავს ვებ დეველოპერები, ძალიან დიდი ადამიანური რესურსი გვაქვს და ამ ადამიანების გადამზადება მოხდა და მე ფიზიკურად ისინი ასწავლიდნენ, მაგრამ როცა უკვე დავამატეთ ამდენი ფილიალი, რა თქმა უნდა, აღარ იყო შესაძლებელი რომ ჩვენი ადამიანური რესურსით დაგვეფარა ამდენი რეგიონი, ამიტომ დავიწყეთ უკვე ადგილზე მოძიება კადრების და მათი გადამზადება. ახლა კასპის შემთხვევაში მაგალითად ძალიან გაგვიმართლა, რომ ჩვენი მენტორი კასპიდან არის სხვათა შორის და რაღაც ნახევარი კვირა იქით არის, ნახევარი კვირა თბილისში მუშაობს და ხო და ნიქოზის შემთხვევაში თბილისიდან გვიწევს ხოლმე რომ გავაგზავნოთ, იმიტომ რომ ხა ნიქოში ვერ ვიპოვეთ ადგილზე ვერავინ, ხო. თუმცა რამდენიმე წლის პერსპექტივაში უკვე ბევრი იქნება. რამდენიმე წლის პერსპექტივაში კი და ჩვენ უკვე ძალიან გვინდა რომ ძალიან გაიზარდოს ეს ჩვენი ადამიანური კაპიტალი, ჩვენი მენტორები, რომ მეტი და მეტი ადამიანი გადავამზადოთ სხვადასხვა ლოკაციებზე, რომ უკვე ესეთი დიდი გუნდი გვყავდეს და პრინციპში გვყავს კიდევაც უკვე. კი ბატონო. სამე კასპის შემთხვევაში ანალოგიურად იმ კურსებს შეისწავლია და ის არჩევანი ხდება მსურველს, რაც თბილისის და სხვა დიდი ქალაქების შემთხვევაშია. კასპის შემთხვევაში ვეპროგრამირება ჩავუშვით, როგორც წესია, ყველაზე მოთხოვნადი მიმართულება და თუ იქნება დაინტერესება და მოთხოვნა უკვე UI UX დიზაინზე, სიტყვაზე, თამაშების შექმნაზეც და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, არანაირი პრობლემა არ იქნება, ამასაც დავამატებთ, თუმცა საწყის ეტაპზე ვეპროგრამირებით ვიწყებთ ხოლმე. თბილისშიც რამდენიმე მიმართულება გვაქვს, მაგრამ ყველაზე მეტი რეგისტრაცია, ყველაზე მეტი მოთხოვნა ყოველთვის არის ვეპროგრამირებაზე, თუმცა ჩვენ უკვე ძალიან დიდი ხანია AI-ის, ხელოვნური ინტელექტის, ასე ვთქვათ, გააქტიურება, პოპულარიზაცია ძალიან გვინდა და ამ მიმართულებითაც გვაქვს წარმატებები და რაღაც ხელოვნური ინტელექტსაც გვყავს რამდენიმე ჯგუფი. სალმე, მინდა სხვა სოციალურ კორპორატიული პასუხისმგებლობის ფარგლებში განხორციელებული პროექტების შედეგებიც შევაჯამოთ. დავიწყოთ პირველი, თუ არ ვცდები, ის იყო მსჯავრდებული ქალებისთვის განათლების ხელმისაწვდომობა. ამ მიმართულებით როგორია შედეგი? ჩვენ ვიცით, რომ გონი პირველი დასაქმებული ქალიც მეორეც უკვე. აი, ვისაუბროთ ამ შედეგებზე. კი, ხო, ეს ძალიან ისეთი სენსიტიური და მნიშვნელოვანი პროექტი იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ახლა ზოგადად დასაქმების პრობლემა არსებობს ჩვენ ქვეყანაში. ქალების დასაქმება კიდე ცალკე თემაა და ყოფილი მსჯავრდებული ქალის ეს უკვე რაღაცა კიდე დამატებითი გამოწვევა. ამიტომ ჩვენ ძალიან გვინდოდა რომ ჩვენი პროექტით მიგვეცა ქალებისთვის შესაძლებლობა მსჯავრდებულებისთვის რომ სასჯელი ექციათ შესაძლებლობა და ეს გამხდარიყო ძალიან ისეთი ხელშესახები და მყარი მაგალითი იმ ადამიანებისთვის, ვინც იგივე გზას გადიან და თავიდან რომ დავიწყეთ ამაზე ლაპარაკი, ცოტა ისე ჟღერდა რაღაც უცნაურად და ვერ წარმოედგინა ვერავის რომ ეს პროექტი რაღაც ბოლომდე გავიდოდა, თუმცა მოვახერხეთ ის, რომ პენიტენციურ დაწესებულებაში მათი ძალიან დიდი დახმარებით და ჩართულობით 15 ქალი გადავამზადეთ UI UX დიზაინში და 2 მსჯავრდებული, რომელმაც უკვე დატოვა პენიტენციური დაწესებულება, დავასაქმეთ ჩვენ კომპანიაში და ამით ძალიან ამაყი ვარ და ეს დასაქმების კომპონენტი არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ერთია რომ კარგი განათლება მიცე და მეორეა რომ ამის გამოყენების საშუალებაც მისცე ბენეფიციარს და კი 2 დასაქმებული უკვე გვყავს.
თავად თუ გქონდათ ეს მოლოდინი, როცა იწყებდით ამ პროექტს? როდესაც გამოვიდა პენტენციური დაწესებულებიდან ერთ-ერთი მსჯავრდებული, ძალიან ისეთი თბილი დახვედრა მოუწყეთ ჩვენთან, ჩვენს კომპანიაში და ეგონა რომ უბრალოდ სანახავად მოვიდა და რაღაც უკავშირის გასაზიარებლად და უცებ დავახვედრეთ იქ ხელშეკრულება, რომელსაც მოაწერა ხელი და მეორე დღეს უკვე გამოვიდა სამსახურში და UI UX დიზაინერად მუშაობს დღეს რესოფტში, ჩვენი ერთ-ერთი რეინვენტის ერთ-ერთი მიმართულება არის და ძალიან ბედნიერია, ძალიან ამაყია და რესოფტის CEO ისეთი კმაყოფილი და ბედნიერია მისი ახალი კადრით, იმიტომ რომ მარიამი არის საოცრად მონდომებული გოგო, რომელიც კვირაში 7 დღე მუშაობს მართლა ვეხვეწებით, რომ ხანდახან დაისვენე ხოლმე თქო, იმიტომ რომ არის ძალიან მონდომებული და ესა ძალიან დიდი გამარჯვება რესკული რეალურად იმისთვის შეიქმნა, რომ მეტი შესაძლებლობები შეუქმნათ ახალგაზრდებს. კი ბატონო, მეორე პროექტზე მინდა გადავიდეთ, უკვე არასრულწლოვანების მიმართულებით, არასრულწლოვანი მსჯავრდებულების. აქ როგორ მიმდინარეობს პროცესი? შედარებით ახალი პროექტია, მახსოვს ამაზე მოგვიანებით ვისაუბროთ. კი, რამდენიმე კვირა, რაც დავიწყეთ უკვე არასრულწლოვნებზე სწავლება, UI UX დიზაინის არა, ოღონდ როგორც ეს ქალების შემთხვევაში იყავე პროგრამირებას ვასწავლით, მე და ჩემი თანადამფუძნებელი პავლე მგელაძე ვიყავით შესულები, ფიზიკურად შევხვდით ამ არასრულწლოვნებს. თავიდან თითქოს ცოტა მიმღებლობა არ ქონდათ და არც ინტერესი, მაგრამ რაღაც ისეთი სამოტივაციო, ბევრი საუბრის და კომუნიკაციის შემდეგ უკვე მათაც გაუჩნდათ ამის ინტერესი და სადღაც 10-მა არასრულწლოვანმა დაიწყო პროგრამირების შესწავლა და ძალიან კარგად მიდის ყველაფერი. კიდევ ერთხელ მინდა რომ პენტენციურ დაწესებულებას სამინისტროს გადავუხადო მადლობა, იმიტომ რომ ძალიან ეფექტურად გვეთანამშრომლებიან, არანაირ დაბრკოლებას არ გვიქმნიან, მიუხედავად იმისა, რომ ბიუროკრატია არ არის მარტივი, მაგრამ ყველაფერი ძალიან კარგად მიდის და აი ზუსტად ახლა ხვალ თუ არ ვწდები, მათთან შედის, ну იმის გარდა რომ web development-ს ვასწავლით, მათთან შედის ყოფილი მსჯავრდებული ასევე, რომელიც ახლა არის პირველი ქართული ხმოვანი ასისტენტის შემქმნელი ერთავოზასი, რომელიც არის ხელოვნურ ინტელექტზე დაფუძნებული და უნდა რომ გაუზიაროს მისი ისტორია, თუ როგორ გაგრძელდა მისი ცხოვრება პენტენციური დაწესებულების დატოვების მერე და როგორი წარმატებულია ეს დღეს თავის ასე ვთქვათ ცხოვრებაში, ეს იქნება მათთვის ძალიან ხელშესახები და კარგი მაგალითი, მოუყვება თავის იმას ერთავოზაზე, ხმოვან ასისტენტზე, მოუყვება ასინეთაზე, ეს არის მისი ახალი წამოწყება, მთლიანად AI-ით შექმნილი ვებგვერდია, სადაც შეგიძლია სტატიები იხილოს სხვადასხვა თემაზე, ძალიან მაგარია და რაღაცნაირად ჩაანაცვლა ჟურნალისტიკა ამ მიმართულებით AI და უამრავ საინტერესო ინფორმაციას იხილავთ იქ და მოკლედ ამ სხვადასხვა მის საქმიანობებზე და სიახლეებზე მოუყვება მსჯავრდებულებს და ვფიქრობ, რომ მისი მაგალითი ძალიან სამოტივაციო იქნება. მოკლედ თითოეული პროექტი არის განვითარებადი, არ ჩერდება და მუდმივი სიახლეებით არის დატვირთული. კი, ვცდილობთ, რომ ესე იყოს, ხო, მხოლოდ იმის სწავლებით არ გვინდა, რომ შემოვიფარგლოთ რაღაცა კონკრეტულად ერთი ციფრული პროფესიის, გვინდა, რომ კონკრეტული წარმატების ისტორიები გავუზიაროთ მათთან. რეალურად რესკულში ესე გვაქვს საერთოდ რა, ჩვენ მარტო ციფრულ პროფესიებს არ ვასწავლით, კიდევ 20 ბიზნეს მოდული გვაქვს და ამ ბიზნეს მოდულების ფარგლებში ვასწავლით დაწყებული, არ ვიცი, ემოციური ინტელექტიდან, დამთავრებული ინვესტიციების მოზიდვით და სტარტაპის შექმნით და მილიონი მნიშვნელოვან რაღაცას, რაც მიგვაჩნია, რომ 21 საუკუნის ეს ვთქვათ წარმატების ფორმულა, რაც არის ჩვენი ხედვით. ოკუპირებული გალის პროექტზეც მინდა კითხვა, ამის იდეა საიდან გაჩნდა და აქ რა წარმატების შედეგებზე შეგვიძლია საუბარი? კი ბატონო, ოკუპირებული გალის იდეა გაჩნდა, ააშენე საქართველოს იყო ესეთი პროექტი, რომელსაც საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტი ახორციელებდა USAID-ის მხარდაჭერით, USAID დეპარტამენტის, სახელმწიფო დეპარტამენტის მხარდაჭერით, უკაცრავად შემეშალა USAID-ის არა და ამ პროექტში ერთ-ერთი თემა, ერთ-ერთი გასვლითი დიალოგის თემა იყო ოკუპირებულ ტერიტორიებთან ნდობის აღდგენა და ამ ფარგლებში ყველა ჯგუფს მულტისექტორული ჯგუფები მუშაობდით, უნდა აიღო თითო ვალდებულება და რაღაც ჩვენმა ახალგაზრდების ჯგუფმა აიღო ვალდებულება, რომ ახალგაზრდები ტექნოლოგიური განათლებით გაეძლიერებინა ოკუპირებულ ტერიტორიებზე და უკვე რესკულთან კოლაბორაციით დაიწყო ეს პროექტი და სხვათა შორის ეხლა კიდე დამატებით სამთვიანი გადამზადება გავატარეთ გალელ ახალგაზრდებს, რომლებიც ყველაზე მოტივირებულები იყვნენ და კიდევ უნდათ
ცოდნის გაღრმავება, თუმცა დასაქმების კომპონენტში მან ცოტა გაჭედილები ვართ, გულწრფელად რომ თქვა, იმიტომ რომ ხო აი დისტანციურად დასაქმების ნაწილზე უნდა ვიმუშაოთ, ხო, იმიტომ რომ ფიზიკურად ჩვენ სივრცეში ხო ვერ ახერხებენ რომ ჩვენთან დავასაქმოთ ჩამოსვლას. თუმცა წარმატებულია შედეგი, იმიტომ რომ კიდევ უნდათ რომ მეტი ისწავლონ და კი, ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ხო, აი განსაკუთრებით. მუხტი გაჩნდა მაშინ. კი, მუხტი გაჩნდა, განსაკუთრებით აი რამოდენიმე სტუდენტს გამოვყოფდი, რომლებმაც მართლა რაღაცნაირად განსაკუთრებით მოინდომეს, რომ რაღაც მხოლოდ ის ნაწილი კი არ გაეარათ, რაც დაგეგმილი ქონდა, არამედ რაღაცა დამატებით სტაჟირებასავით გაიარეს და კიდე გაიღრმავეს ცოდნა და ძალიან მიხარია, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი შედგა. მოკლედ მიმოვიხილეთ ყველა ის პროექტი, რომელსაც რესკული ახორციელებს სოციალური კორპორატიული პასუხისმგებლობის ფარგლებში და მართლა ყოველჯერზე საამაყოა ხოლმე და მასშტაბური ეს პროექტები. ამ ფონზე მინდა კითხო, რას თვლი რესკულის მთავარ მიღწევად დღეს საქართველოში? რესკულის მთავარ მიღწევად ვთვლი ალბათ იმას, რომ ძალიან ბევრ ახალგაზრდას დავანახეთ თუ რამდენი შესაძლებლობა არსებობს ტექნოლოგიების სფეროში. მე მჯერა და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი რესკულელი სტარტაპერებისგან აუცილებლად ერთ-ერთი იუნიკორნიც გახდება და ძალიან ბევრ წარმატების ისტორიას დავწერთ, თუმცა ხა იმის იმედი არ მაქვს, რომ რაღაც შეიძლება ყველა ტოპ პროფესიონალი ვერ გამოვიდეს, თუმცა შესაძლებლობები ნამდვილად დავანახეთ და რაღაცა აზროვნებაც ალბათ რაღაც მომენტში შეუცვალეთ იმ კუთხით, რომ დღეს სხვა დროა, სხვა ფიქრია საჭირო, სხვა პროფესიებია მოწინავე და რაღაცების გადაწყობა ძალიან მნიშვნელოვანია და ის არის მნიშვნელოვანი, რომ რაღაცა თანამედროვე განათლებას და თანამედროვე დასაქმების ბაზარს ფეხი აქტიურად აუწყოთ და მე მგონი ეს მოვახერხეთ და თან არა მარტო რაღაცა სტანდარტულ ახალგაზრდებში, იმ ახალგაზრდებშიც, რომლებიც მთლიანად მოკლებულები არიან ყველანაირ შესაძლებლობას და მოწყვლადი ჯგუფების გაძლიერება და ახალგაზრდების დაინტერესება ციფრული პროფესიებით. ფიქრობ, რომ ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტია და ამ მიმართულებით რაღაცა ჩვენი კონტრიბუციაც ამ 3 წლის განმავლობაში უკვე გვაქვს. სალომე, განსაკუთრებით მიყვარს ხოლმე თქვენთან გეგმებზე საუბარი, იმიტომ რომ ძალიან მალე ეს გეგმები სისრულეში მოდის ხოლმე რესკულის გუნდთან ერთად. ახლა უკვე რა გეგმებია ყველა მიმართულებით? ფილიალების გახსნას რა თქმა უნდა გავაგრძელებთ, ზუგდიდი ვახსენეთ, თუმცა მხოლოდ ზუგდიდით არ შემოვიფარგლებით და რაც შეიძლება მეტად გავალთ რეგიონებში. ეხა მაისში მე და ჩემი თანადამფუძნებელი პავლე ამერიკაში მივდივართ, რაღაც საინტერესო შეხვედრები გვექნება იქ რეინვენტთან და რესკულთან დაკავშირებით. წინასწარ არ მინდა ჯერ რამის დაანონსება, მაგრამ ძალიან მინდა რომ რესკული ფარგლებს გარეთაც გავიდეს და თუ რაიმე სიახლე მექნება ხელჩასაჭიდი ამ მიმართულებით აუცილებლად. ეს ამერიკა შესაძლებელია იყოს? კი, ძალიან დიდი სურვილი მაქვს პირველ რიგში ქართველი ემიგრანტებისთვის იქ, რომლებიც მრავლად არიან და ამერიკელებისთვისაც, იმიტომ რომ ეს ჰოლისტური სწავლება რაც ჩვენ გვაქვს, ხო, ეს ციფრული პროფესია პლუს ეს 20 ბიზნეს მოდული, რომელიც 21 საუკუნის წარმატების ფორმულას ქმნის, ხო ეს კონცეფცია ამერიკაშიც ახალია, იმიტომ რომ აი ვებროგრამირებასთან ერთად სტარტაპის კეთება, ინვესტიციების მოზიდვა, რაღაცა კომუნიკაციის უნარების დახვეწა, ის ყველაფერი ერთად რაც ჩვენ ჩავდეთ, საკმაოდ ისეთი ინოვაციურია რა და ნუ ასევე იცით რომ აი ჩვენს ყველა ჯგუფს განათლების ფსიქოლოგები ყავს მიმაგრებული და ინდივიდუალურად ემუშავებიან ბავშვებს მოტივაციაზე ხშირად როცა საჭიროა და მგონია რომ ეს ყველაფერი ერთად ქმნის ხარისხს. ხო და ძალიან გვინდა რომ ეს ფარგლებს გარეთაც გავიტანოთ და ვნახოთ რა გამოვა. მოკლედ ამ სიახლეებზე გელოდებით უკვე პირველ სიახლეებზე ამერიკის ბაზართან დაკავშირებით, თუმცა მანამდე მინდა შევაჯამოთ ამ დროის მონაცემებით უკვე რამდენ ფილიალს აერთიანებთ რესკული, ეს ვიცით, ქუთაისი, ბათუმი. ქუთაისი, ბათუმი, თბილისი, კასპი, ნიქოზი. ხო, 5. 5 ფილიალი უკვე. კი ბატონო. მცირე დროში მასშტაბური 3 წელიწადში. და ნუ რეალურად თბილისის შემოგარენი მაგალითად დაფარული გვაქვს, იმიტომ რომ თბილისში მოდის ყველა, მაგრამ მარტო შემოგარენი კი არა, ჩვენ მქონდა შემთხვევები ფოთიდან დადიოდა თბილისში ყოველ შაბათ-კვირას. აი ზუგდიდის ფილიალი ამ პრობლემას. მე ბათუმში რო გავხსენით, იქ გადაინაცვლა, ხო და კი დავამატებთ კიდევ ბევრ ფილიალს აუცილებლად და უფრო მეტად გავიშლებით რაღაცა სრული საქართველოს სრულად რომ დავფაროთ. მადლობა სალომე გადაცემაში სტუმრობისთვის, საინტერესო ინტერვიუსთვის, ტრადიციულად და წარმატებები უკვე საქართველოს მასშტაბით უპირველესად და შემდგომ უკვე საზღვრებს გარეთ. დიდი მადლობა რომ სულ ინტერესდებით ჩვენი სიახლეებით და ძალიან გრძნობთ თქვენ მხარდაჭერას და გვიყვარს თქვენი გუნდი. მადლობა. რესკულის დამფუძნებელი სალომე მგელაძე გსტუმრობდა გადაცემაში.